სრულიად მოსალოდნელი იყო, ხა ეს ყველაფერი უნდა განვიხილოთ, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. უნდა განვიხილოთ ბუნებრივია ფართო კონტექსტში, ხო, რაც ხდება ქვეყანაში. ეს სრულიად მოსალოდნელი იყო, როდესაც ხელისუფლება მიდის ამ გზით, რომ უპირისპირდება საკუთარ ხალხს, ის მერე იწყებს ხალხის გაჩუმებას. ხო, იმიტომ რომ ხალხის უპირისპირდები, ხალხის ნებას, როდესაც უპირისპირდები, მე გულისხმობ პოლიტიკურ საკითხებს, ხო, ხალხის ნება რა იყო საქართველოში 30 წელი არისთვის ვიმწვით. რუსეთისგან თავის დახტევისთვის, რუსეთის გავლენისგან დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაციებისთვის და დემოკრატიული სამართლებრივი სახელმწიფოს აშენებისთვის. და ივანიშვილმა ქართულ ხალხს უთხრა, ნათლად და პირდაპირ 2024 წლის მერე, რომ ამ ქვეყანაში არც დასავლეთი იქნება და არც დემოკრატია აღარ იქნება. შესაბამისად, როცა შენ ქართული ხალხის ნებას უპირისპირდები, შენ მერე ხალხი საპასუხოდ გიპირისპირდება. იღებ წინააღმდეგობას. და ეს წინააღმდეგობა რაღაცნაირად უნდა გატეხო. და ეს წინააღმდეგობას როგორ დაგატეხო, უნდა მოუჭირო ჭანჭიკებს. დაიწყო რეპრესიები, დაიწყო კანონების გამკაცრება და სწორედ ამ გზით მიდის ახლა ყველაფერი, ხო, როგორც ხედავთ. ჩვენს ქვეყანაში ჯერ დაიწყეს დაჭერა ქუჩის გადაკეტვის გამო. მერე ხალხი დადგა ტროტუარზე დადგნენ, ახლა მოდი ტროტუარზეც აუგრძელოთ სიარული. ტროტუარზე დაიწყო ხალხმა სიარული, ანუ საპროტესტო მარშმა და ახლა ტროტუარზეც აუგრძელეს სიარული და ტროტუარზე დგომისთვის შეიძლება დაგაჯარიმონ და დაგიჭირონ. მერე ნახეს რომ იმის გამო რომ ივანიშვილის ეს ასე ვთქვათ წარმომადგენლები თუ რა დავარქვა მათ ყველა მისურვილს ასრულებენ და ყველანაირ გადაწყვეტილებას აპრობებენ ხალხს ამ ადამიანების მიმართ გაუჩნდა ზიზღი. ეს ზიზღი გამოიხატებოდა იმაში რომ ვიღაცებს შეიძლება რესტორანში ვეღარ შესულიყვნენ, იქ ვიღაცა დახვედროდა და გაელანძღა. მერე ამაზე დაიწყეს ხალხის დაჭერა, იმიტომ რომ ხალხმა აღმოაჩინა რომ თუნდაც ივანიშვილს რომ ემსახურებიან და არა ქვეყანას ამის გამო დისკომფორტი ექნებათ, იმიტომ რომ ვიღაცებს ეშინიათ რესტორანში შესვლა, სუპში არ ჩაგვიფურთხონ, ვიღაცები გარეთ ვერ გამოდიან და მოთხოვეს ივანიშვილს რომ ახლა რო გემსახურებით ჩვენი კომფორტი უზრუნველყავით. ხო და ივანიშვილს დაიწყო რომ აი ამ ხალხს დისკომფორტი რო არ შეექმნას. მერე ახლა ყველაფერი რო აგრძელეს, ხალხმა დაიწყო მათი გინება. ახლა გინება წმინდა საქმე იყო მთავრობის საბჭოთა პერიოდშიც კი ხა გვიან საბჭოთა პერიოდს მოვესწაროთ 20-იან წლებში და მაშინაც კი ხალხი ერთადერთი თავისუფლება ჰქონდა რომ მთავრობას აგინებდა და ივანიშვილმა გადაწყვიტა რომ მაგრამ ამ ხალხს ხო ხვდებით ახლა ძვირი ჯდება მორალურად, ძვირი ჯდება ემსახურო ქვეყნის წინააღმდეგ ერთი კაცის ინტერესებს. და ეს ძვირი ჯდება იმ თვალსაზრისით რომ შენს მიმართ იზრდება ზიზღი, იზრდება აგრესია და იზრდება შეურაცხყოფები. და გადაწყვიტეს რომ ამიტომ შექმნეს ეს screen scroll-ის სააგენტოს რასაც ვეძახით რომ ამ ადამიანებს ხალხს შეექმნათ დისკომფორტი კიდევ რომ ვიღაცები გვაგინებენ ბატონო ბიძინა თქვენს გამო ვერ ამას გვაკეთებინებთ, ჩვენ გვაგინებენ და რაღაცა გვიშველეთ. ვიდეო გასცა ბრძანება როგორ გიშველოთ? აგაზალეთ დაიჭირეთ ეს ხალხით და ესე კიდევ ვიმეორებ. მე შეიძლება არ მომწონს ახლა რომ ჟურნალისტი რაღაც პოლიტიკოს აგინებს Facebook-ზე ან რაღაცა უჯდერული სიტყვებით ინაზღება, მაგრამ ეს არის გემოვნების და ეთიკის საკითხი. ვიღაცა შეიძლება მოუწონოს მახოსანიას აქციელი, ვიღაცას არ მოუწონოს, ვიღაცამ არ მოუწონოს და თქვას რომ იცი რა ეს არ არის თქვათ ეთიკური, მაგრამ ეს ამის გამო ადამიანის დაჭერა აი ეს არის რა ხა კიდე ერთხელ ვიმეორებ ამაზე რატომღაც ყველა ახალ გამოჩეკილ დიქტატორს და იმ ხალხს ვის დიქტატურისკენ მიდის გონია რომ დიქტატურის დამყარება არის მარტივი აი ასე რაღაცას გააკეთებს და ხალხი ამას შეეგუება და მაგრამ დიქტატურის დამყარება მარტივად არ ხდება მე სულ გიწევს და გიწევს უფრო მეტი რეპრესიის გაწარება იმიტომ რომ ზეწოლა იწვევს მე წინააღმდეგობას და შესაბამისად აი ამ ეტაპზე ვართ ახლა არავინ არ იცის სადამდე მივავთ იმიტომ რომ სადამდე ხალხი გააგრძელებს წინააღმდეგობას მანამდე ივანიშვილი გააგრძელებს ჭანჭიკების მოჭერას დღეს ახლა გინებისთვის თუ რაღაც ბილციტყვაობისთვის გინება არ იყო იქ ბილციტყვაობა იყო დაიჭირეს აგერ ჟურნალისტი ჩასწვეს 14 წლის ციხეში გუშინ ჩვენი კოლეგა ჩასწვეს 2 წლის ციხეში პოლიციელისთვის სილის გაწვნის გამო ხო და არა ეს დანაშაული შეიძლება მაქსიმუმ ადმინისტრაციულ პატიმრობაზე კაჩავდა ხო შეიძლება და ან ვთქვათ ერთვიან პატიმრობაზე ან ორთვიანზე მაგრამ ამათ ჩასწვეს 2 წლის ციხეში იმიტომ რომ ხალხი უნდა შეეშინდეს უნდა იცოდნენ რომ ეს ქვეყანა დგას პოლიციას და პოლიციაზე ხელის შეხება არ შეიძლება და პოლიციელებს უნდა იცოდნენ რომ აი მთავრობა მათ გვერდით უდგას და რომ სხვამაც არ გაბედოს იგივე ასე არის ხა ვახოსანაიასაც იჭერენ იმიტომ რომ ეს უნდა იყოს სამაგალითო თუ ვინმე ასე ვთქვათ გადაწყვეტს რომ არ დაემორჩილოს ამ კანონზე ვახო არ დაემორჩილოს ხო რატომ დაიჭერს დააჯარიმეს და არ იხდის ჯარი. ხა 6000 ლარი იყო მისი ჯარიმა რომ დააჯეროს არ ემორჩილება მაგრამ ეს უნდა ანახონ რომ ხა ეს დაუმორჩილებლობა აგერ ისჯება ციხით. ეს არის ხა რასაც თვალყურს ვადევნებთ დიქტატურის გამყარებას რეჟიმის გამყარებას ჭანჭიკების მოჭერას და კიდევ ბევრი ჭანჭიკის მოჭერა მოუწევთ მათ იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ქართული ხალხი
ასე მარტივად ბუნებრივია არ შეეგუება ქვეყანაში დიქტატურის დამყარება. მერაბ, ჩვენ ხშირად გვილაპარაკია იმაზე, რამდენად მუშაობს ამგვარი გადაწყვეტილებები, ხო? აი ტროტუარის თემა ახსენე და საქმე იქამდე მივიდა, რომ იმ გადაწყვეტილების გამო, რომელიც ქონდა ვახოს მიღებული, აი თქვათ, რასაც წერდა ის კონკრეტულ პირებთან დაკავშირებით, საბოლოოდ ის არის დაკავებული. ანუ ხშირად პოლიტიკოსები ლაპარაკობენ იმაზე, რომ აი საზოგადოებრივი ინტერესის დაცვას ემსახურება ესა თუ ის გადაწყვეტილება. მაგრამ რეალურად რასთან გვაქვს საქმე და ანუ უფრო დიცურაში რო შევხედოთ, არის თუ არა ეს შედეგის მომტანი. აი ამაზე ჩვენ ვხედავთ ინტერესებზე რო ефიქრათ, ხო? დიტო სამხარაძეს გააგდებენ საკუთარი რიგებიდან. ხო? პოლიტიკოსების და ხალხის გინება პირველი ვინც დაიწყო, აგერ უზით გვერდით, დეპუტატი დიტო სამხარაძე. ხო, მაგით იყო დაკავებული, ხო? ხალხის გინება, ხო? ეს ხალხის ინტერესების დაცვა კი არ არის, რადგან ვილაპარაკე არის მათი კომფორტის დაცვა, რომ ანუ ისე უნდათ ამ ქვეყანაში დიქტატურა დაამყარონ და დიქტატორს ემსახურონ და თან ფულები ჩაიჯიბონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ ამის გამო დისკომფორტიც არ შეექმნა ხალხმა. არ დააწყებულა ხო, ის დამავიწყდა, კაცო, მარტო გინებისთვის კი არა, აგერ ერთი ქალი ხო გახსოვთ, წყევლისთვის დააჯარიმეს. ანუ გინება, წყევლა, არაფერი არ მოხდეთ. თან უნდათ რომ ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ წავიდნენ და თან უნდათ რომ ამის გამო ხალხმა ხმა არ მოიღოს. ამიტომ ხალხის ინტერესი კი არა, საკუთარ კომფორტს იცავენ. მარტივად, რომ იყვნენ კომფორტში აკეთონ ეს ყველაფერი. არავინ ვერაფერი ვერ უქნას, ვერ უთხრას. იმიტომ რომ ხა გინება არ სიამოვნებთ. მართალია შეიძლება თუ საქმეს აკეთებენ ქვეყნისთვის და ერთ კაცის ინტერესებს ეხურება, მაგრამ ხა გინება არ სიამოვნებთ. და წყევლაც არ სიამოვნებთ აღმოჩნდა. ამის გამო უნდა დაგაჯარიმონ ტროტუარზე სიარული არ სიამოვნებთ. რაღაცების გადაკეთვა არ სიამოვნებთ. ყველაფერს უჭერენ. სანამ ხა ეს ყველაფერი გაგრძელდება, სანამ ქართულ ხალხს დღეს ყელში არ ამოვა, არ ამოასხამს და არიხულებს და არ გამოვარდება ქუჩაში. მანამდე ესენი გააგრძელებენ მოჭერას ჩანჩიკების. სანამ გასწრებს. გასაგებია, მე ვახსენე მათ შორის იურისტების გამოხმაურებაც და ერთ-ერთი იყო საიას თავმჯდომარე, რომელიც წერს ესეთ რაღაცას, რომ სამართლებრივი მორალური თუ პოლიტიკური არგუმენტი ვერ გაამართლებს ჟურნალისტის 14 დღიან პატიმრობას სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტის გამო და ასევე ის ამბობდა იმასთან დაკავშირებით, რომ რეპრესიულ მიზნებს ისახავს სწორედ ეს გადაწყვეტილება. ანუ საბოლოოდ ვინ ამბობდა უკაცრავად? თამარონიაზე ვსაუბრობ, საიას თავმჯდომარეზე, რომელმაც გამოაქვეყნა სტატუსი და ასე ვთქვათ, რაღაც სამართლებრივ ნაწილზეც ლაპარაკობდა ამ გადაწყვეტილების დემონსტრაციული და სამაგალითო დასჯავა. აი ასეთი შეფასებასაც ვკითხულობთ ჩვენ სოციალურ ქსელში. ხო, რა თქმა უნდა, მე იურისტი არა ვარო, ეხა იურიდულად შევაფასო და კარგია, რომ იურისტის შეფასებაც ხედავთ, ხო, მართლა წარმოუდგენელი, ეხა კიდევ ვიმეორებ ადამიანის დაპატიმრება დილით სიტყვაობისთვის. გინებაც კი არ არის, ხო? რაღაცა ცუდი სიტყვა თან პირდაპირ კი არ უწოდა კაცო თქვა რომ ამ სიტყვას ნუ ეძახითო და გამოვიდა მოსამართლე და აი ესო შეფარული ის არისო რაღაცა ირონიაო თუ არ ვიცი შეურაცხყოფაო შეფარულიო და შეფარული შეურაცხყოფისთვის დაიჭირეს ადამიანი 14 წლის ციხეში გასვლა ეს ამბები ანა როცა ეს ხელისუფლება წავა აი ხო რაღაცა სხვადასხვა ხელისუფლებებზე ვიხსენებთ ლეგენდებს რაღაცებს ხო ედუარდ შევარდნაძის ხელისუფლებაზე რაღაცა ისეთი ნახევრად ხუმრობით რაღაცებს იხსენებ სააკაშვილის ხელისუფლებაზე თაობიდან თაობას გადაეცემა რაღაცები რაც არც მთავარი მათი მახასიათებელია ხალხის თვალში აი ეს ხელისუფლება რო წავა თავარი ლეგენდები რაც თაობიდან თაობას გადაეცემა არის ეს ამბები რომ ეს ხელისუფლება ხალხს იჭერდა ტროტუარზე დგომის გამო და აპატიმრებდა ეს რა ქვია შეურაცხყოფის გამო აი ეს როგორც ლეგენდა ისე დარჩება თაობიდან თაობას ეს მარაზმი ასე ვთქვათ თავარი გამოხატულება რამ არასოდეს დღეს ვცხოვრობ მერაბ, როგორ ფიქრობ, აი რამდენად რელევანტურიათ, რომ ესეთი თითოეული მაგალითის შემდეგ, როდესაც აი რაღაც სახელმწიფო რეაგირებს ყველა ფერზე, იქ ჯარიმა, შემდეგ პატიმრობის გადაწყვეტილება, რაღაც მაგალითების ჩვენება დასჯის და რაღაც საზოგადოებრივი ინტერესის დაცვისა თუ წესრიგის დამყარების, აი რამდენად არის თუ არა მნიშვნელოვანი, რომ ყოველთვის გავიხსენოთ ის ფაქტები, რაზეც არავის უგია პასუხი ამ პერიოდის განმავლობაში, ხომ? აი
ბევრ დისკუსიაში მინახავს, რომ აი რაღაც არის თითქოს მიზანი, რომ რაღაცა არ ვიცი რამდენად რეალისტურია, რომ ეს საერთოდ მივიწყებას მიეცეს, მაგრამ რაღაც უკვე ძველ ფაქტებათაც იხსენებს, ხო, ზოგიერთი და აღარ უნდა ამაზე ლაპარაკი, ვინ არ დასაჯა შესაბამისმა უწყებამ, ვინ არ გამოავლინა ეს ცემის ფაქტები, შეურაცხყოფის, იგივე ის ტელეფონზე გინებები, დახვედრები სადარბაზოებთან, მედიის წარმომადგენლების ანგარიში. კარგი გაიხსენი, ანა, ხო, ეს არის ხელისუფლება, რომელმაც დაიქირავა ხალხი 2024 წლის გაზაფხულის აქციები, როცა იყო, რომ ნახევარი საქართველოსთვის ტელეფონზე დედა ეგინებინათ. ეს ხელისუფლება დღეს ხალხს სვამს ციხეში შეურაცხყოფის გამო. ნახევარი საქართველოს ურეკავდნენ ყველა ვინც აქციებში იყო და მონაწილეობს. მათ შორის ჩემს კოლეგებს, ჟურნალისტებს და მათი ოჯახის წევრებს, ხო, გვახსოვს დედებს ურეკავდნენ, შვილებს ურეკავდნენ, მცირეწლოვან შვილებს და აგინებდნენ, რომ ამით დაეტერორებინათ უნდა და ეს იყო მათი მეთოდი, რომ ასე დავატეროროთ ეს ხალხი, რომ მე აღარ მოუნდეთ გასვლა მეორეჯერ აქციაზე, იმიტომ შეიძლება ადამიანს იფიქროს, რომ ეხლა დედას რო ურეკავდა აგინებ შვილი შენ შვილი რატო აქცია შეიძლება დედამ იფიქროს რომ შვილო აღარ მინდა რომ მაგინებენ და აღარ წახვიდე აქციაზე ან ზეწოლა მოახდინოს შვილმა უთხრას დედას შენს გამო მაგინებენ და აღარ წახვიდე აი ეს რომ მომხდარიყო და მორალურად დაეტორერებინათ ხალხი და აიქირავეს ავიც რამდენი ადამიანი რომლებიც ურეკავდნენ პირად ტელეფონზე ხალხს ვინც აქციაში იღებდა მონაწილეობას განსაკუთრებით ცნობილ ადამიანებს ვინც ჩანდა ტელევიზორში და მათ ოჯახის წევრებს ურეკავდნენ და დედებს აგინებდნენ პირდაპირ ტელეფონზე აი ამ ხალხმა ეს ხალხმა ეხლა მიიღო კანონი, რომ ჩვენო რაღაც შეურაცხყოფას მოგვაყენებთ, ამის გამო დაგიჭერთ ციხეში ჩაქვსვათ. დიდი მადლობა მერაბ, დაგემშვიდობები, მერაბ მეტრეველი საუბრობდა, ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში.